სნეული, ხედავ ძნელია ცხოვრება ჩემი, მედება ცეცხლი ჩაუქრობელი, ზოგჯერ კეთილი კაცთა მოყვარე, ზოგჯერ მხეცი ვარ დაუნდობელი, მე დღედა ხამე მტანჯავს სცენები, კურნალთ უცნობი მიუწვდომელი, რა დავაშავე ნეტავ რომ დღემდე არას ჩანს შველი არც მომსწობელი, ყველგან ყოველთვის თანდამდებ შიში, დასულ მიზეზის ვარგამგებელი, სიკვდილი მინდა ხანაც სიცოცხლე, მინდა მოვძებნო გამკურნებელი, ჩემში წუხილი უფრო მეტია, ყველგან ამისი მე ვარ მთხრობელი, ბუნების ზავო შენ მომეხმარე, ვარ უმწეო და ვარ უცოდველი, შოთა მიხაზზე ყვარაცხედი.